Ჩვენთან მზად გაქვს სკოლაში არ დავაგვიანოთ. ადექი. ახმე სკოლაში წავიყვან და მოვა, რა თქმა უნდა. მოდი შუა წავიდეთ. თქვენი ჯექით, იქიდან ბაზარში გავევლი და ისვენეთ. კარგი. ბიძია ოსმან, თქვენთან ერთად შეიძლება? ისევ დაიწყო. საათ შვილო. სტამბოლში სახლში წავალ. მზადგეცილი აქედან შორს არის, მე სხვა მხარეს მედევარ. ბატონ სავეს არ მეყავ ხარ? მე წავიყვან არის დახტო, შენ წადი. კარგი. შვილო, ნუ რაფერს გააკეთებ, მოვალ და დავალაგებ. ნახვამდის მოუსავაშ. ნახვამდის. მიდი ლომო. ნახვამდის დაოფელის. ჩემო ძვირფასო, წარმატებული სწავლა. მაინტერესებს მასთან ერთად წასვლას სადაპირებდი. სახლში. ფილის თუ საჭირო გახდება მე წაგიყვან. თუ საჭირო, უნდა წავიდე. ამ შენ სიჯილდეს როდის დავუმსხვროთ? ასეთი ძალიან მომენატრე. ერთად ყველაფერს გადავახავთ, კარგი? არი დარდო, ყველაფერს გადავწყვეტთ. ფილის, ვიცი მან ხარ კარგი აღე, მოიცადე მე გავაღებ. რა გინდა? გაიწია. რა საკეთებ? გეგონა გაიქცეოდი? არ გავბოდი იდიოტო. ბარიშ. კარგად ხარ დაჭრილი ხომ არ ხარ? რა სამბობ, რა უნდა დაეშავებინა? სავაშოქთან. ადამიანის გატაცების ბრალდები დაკავებული ხარ, ხელები აწიე. ჯემილ, რა საკეთებ? ხელის გაიწიე. მესური? ბარიშ, შეჩერდი. მიდი მესროლე. მიდი მესროლე. ჯემილ, რა საკეთებ? ფილის გაიწიე ფილის. ჯემილ. სათვალთვალო კამერების ჩანაწერები მაქვს. ყველაფერი ხელში მეჭერავს, ვერ გამოძრობი. პოლიციის თანამშრომელს წინააღმდეგობა გაუწია, რასაც ჩელი ზრდის. ხელები აწია. არ ავწევ და რას იზავ, რას მიზავ. ბარიშ. მესროლე რაც გინეს გააკეთე. ფილის გაიწია. ჯემილ. ჯემილ, იარაღი დაუშვი. ფილის გაიწია. ჯემილ, დაუშვი, ჩივილს არ ვაპირებ. ჩივილს არ აპირებ? აქამდე მასიცა? არავის არ ვიცავ. საკმარისია, და ყველაფერი დასრულდეს. დაიდასრულდეს. ღმერთო ყველაფერი ძალიან გაიბერა. რაღაცას გეტყვი მე ასე ვფიქრობ, რაც გინეს გააკეთე. მიდი დამაკავე, მესროლე. გეყოფათ. მოდი ნუ აღარ წელავთ. მის დასვას როგორ ბედავ? როგორ ამბობ რომ არ უჩივლებ? ყველა მერველობდით, ეს მაინც თუ ისი. კი ნაღამ გავგიჟდი. მოვიდა და ქორწილიდან მოგიტაცა. ამაზე უარესი რა უნდა იყოს? დედა ჩემი სრულად გახდა. იცოდი ამის შესახებ? ფილის ნუ უსმენ აქედან წაგიყვან. მოიცადე ბარიშ, გაჩერდი. შეეშვი. იცი მაინც შენი ძმები რა მდგომარეობაში არიან. განადგურებულები. კი ნაღამ გააგიჟდნენ. თავში საფარში ისედაც ცუდად იყვნენ. ახლა კი შენც არ ხარ. წარმოიდგინე, ყველა შენ გელოდება. მისმინე, ადვოკატს ველაპარაკე. ქორწილის რეგისტრაცია მალე იქნება, უნდა წავიდეთ. თუ ჩემთან ერთად წამოხვალ არ დავაკავებ. წამოდი. არ წახვიდე ფილის.
ჯემილ მანქანაში დამელოდე. არა, არ წავალ სანამ არ წაგიყვან. მანქანაში დამელოდე, მალე მოვალ. ხომ არ წახვალ? ამბობს, რომ ძმები დარდობენ. სისულელებს ნუ ამოფილის, არსად არ წახვალ. შე რა გაგიჟდი? ამბობდი რომ გიყვარ ვარ. ხო, მერე? გუშინ რა ჩვენ შორის იყო? არ ვიცი. ფილის, როცა ჩემს გვერდით ხარ. თავს სავსებ გრძნო, ფილის, სავსებ. მეც ვეღარაფერს ვამბობ. თუ შენ არ ხარ, მაშინ არც მე ვარ. ფილის, გავგიჟდი, მართლა. უშენოდ სუნთქოს კი არ შემიძლია. წასვლა არ შეგიძლია, ფილის, არ შეგიძლია. აპატიე, ვერ წახვალ, აქ დარჩი. ძმების გულისთვის. ფილის, ისედაც არაფერი გამოგვივა. მით უმეტეს ახლა. როცა შენს გვერდით ვარ, მეც მეტი არაფერი მინდა. მხოლოდ შენთან ყოფნა, მაგრამ მთელი ამ ტყუილების შემდეგ არ შეიძლება. ეს პირველად არ მომხდარა. ვერ გენდობი. არ ვიცი კიდევ რას მიმალავ. გეფიცები მეც არაფერს მალავ. ვიცი, მეტი ტყუილი არ არსებობს. საკმარისზე მეტი გადავიტანეთ. ამის დავიწყება არ შემიძლია. ამდენი ტყუილი, ამასთან ქურდი ხარ. ძმებთან ახლოს ვერ მიგიშვებ. ეს აგრაშიოშია, ფილის. შენს გამო კინაღამ ციხეში მოხვდნენ. ფული გაქვს, თავს გადაირჩენ. ჩვენ კი რთული მდგომარეობა გვაქვს. შეცდომა რომ დაუშვან ვეღარ ვუშველი. შენზე უარს ვერ ვეთქვი, ფილის. არაფრით არ ვიტყვი. მადლობა. არ ღირს. ფილის. სხვათა შორის პრობლემა გვაქვს. დადაბრუნდა. რა? მართლა?
ნამდვილად დადაბრუნდა. მოიცადე. სიურპრიზი მოუწყოთ. ხო, მაგრამ როგორ? ბავშვები ოთახში შეიყვანა, ის მოგეჭიროს. ისმო. სულ რაღაც ხდება. ყველა მომხდარში რაღაც არის. დაწნარდით რა. ღმერთო მამა, სიურპრიზი მოგააფუჭებ. სიურპრიზი? მაშინ მეც დავიმალები. კარგი, დაიმალე, მიდი. დაიმალეთ, მიდი. მოდის. ძმა ჯემალს ელაპარაკება, ალბათ მალე წამოვლენ. ახლა მე მივალ მათთან. ანუ, დედა ჩემი გელოდება. რა უთხრა რომ მკითხავს, გელოდება. არ ვიცი. გასაგებია, რაც მალე მეტ უკეთესი. ძალიან გადაიღალა. შეურიგდი ძალიან გთხოვ. კარგი. ხვალ მოვალ სამსახურამდე, კარგი? კარგი, შევხვდებით. შევხვდებით. მოდის, მიდით. პიცა, მოდის მაო. მიდი, დაიმალეთ. დაიმალე, ძმო, დაიმალე. დაიგო. რაჰმეთ. ძალიან მომენატრე. კარგად ხარ? ო, კარგად ვარ. შენ როგორ ხარ? ყველაფერს მოგიყვები. რა საკეთებდი? არაფერს დავა. უბრალოდ ვზივარ. რაღაცას გეტყვი. ბავშვები მენატრებიან, წავიდეთ, მოვინახულოთ. წავიდეთ. მე არ მოგენატრა? სახლში რა საკეთებ? დაივიწყე. აბა ერთი იმათ შეხედე. სიურპრიზი. აქ რა საკეთებთ? საიდან გაჩნდით? ჩემო კრავო. მომენატრეთ. ჩემო სიყვარულო. საიდან გაჩნდით? მართლა დავბრუნდით დაო. როგორ? სამუდამოდ. ეს როგორ? დედა. რომელი დედა? დედა ჩვენი. ის დაბრუნდა. ადვოკატთან წავიდა და ერთ დღეში ბავშვები უკან წამოიყვანა. წამოიყვანა? ძალიან კარგი. რა კარგია. მოდით დაჯექით. და ვიცი, სასამართლოზე ისე გულის ამაჩუყებლად ლაპარაკობდა. ო, დაო, ლეგენდა. ეს უნდა გენახა. ღმერთო. ახლა სად არის? სად წავიდა? საუზმეს შემდეგ წავიდა. თქვა რომ საქმეები აქვს. ალბათ მალე მოვა. ო, დაო, მოვა. ო, მალე მოვა. აქ მოდი მომენატრეთ. მისმინე რა უცხოსავით იქცევით, ჩაიხუტე. ისიც პატარაა. აქ მოდი, მომენატრეთ. ძალიან მომენატრეთ. მოითმინეთ რა ავადმყოფობაა. რა ეწოდება? მანიაკალურ დეპრესიული სინდრომი. ანუ ამის გამო. დიახ, ყველაფერი თქვი. ემოციის აფეთქება, ხასიათის სვლა, ერთი მდგომარეობის მეორეთი უოცარი შესვლა. ყველაფერი ავადმყოფობის გამო ხდება. ანუ ავად ვიყავი? მართლა თავის პრობლემები მაქვს? ხალხი მართალი ყოფილა, როცა შეშლილს მეძახდნენ. ხალბატონო შუქრან, საკუთარ თავზე ასე ნუ ამბობთ. ამასთან დაგვიანებული არასოდეს არაფერი არ არის. თერაპიასთან ერთად წამლებს გამოგიძერთ. თავარი აუწყვეტად მიიღოთ, რეგულარულად და სეანსებით ჩაიდაროთ. რა ხდება ბიჭებო, და რატომ მიგრავთ? ოჯახ ძმაო, საცოლე იპოვე, მტკიცებულებების გარეშე. აი, თურმე რა ყოფილა, მადლობა.
სასოლე როგორ არის? ყველაფერი კარგად არის? ყველაფერი კარგად არის უბრალოდ. მადლობა. თქვენ შეგაწუხეთ. მართლა მეგობრებო, ყველა დამეხმარეთ. მაპატიეთ თუ რამე ისე არ იყო. საქმე არ დამთავრებულა. ფოტოები ყველგან გაავრცელეთ. დამნაშავეს ვიპოვით, არ ეღელვა. ძმაო, როცა საცოლე იპოვე ის გაიქცა, გარბოდა და უკან გავეკიდა. აურების კარგად ვორტყი. მაგრამ ფილისი ისე დაიტანჯა, არ მოინდომა საჩივარი რომ დაეწერა. ოდა ვერც შევეწინა აღმდეგე. და შენს გაუშვე? არა, თვლად ასე არ ყოფილა. ჯემილ, როგორ გაუშვის გვერდზე ცოლი მოგტაცა? გეუბნები თუ მთლად ასე არ ყოფილა. სარძლო თვითონ წავიდა, ასეა? რას ამბობ? რას ლაპარაკობ? ჩემ ცოლზე ასეც როგორ ამბობ? ჯემილ, ასეთ ლაპარაკს არ დაუშვებ. მორჩა დაიშალეთ, დაწნარდით. თავისი ადგილი წოდეს. იუსუფ ადგილს დაუბრუნდი. ყველანი ადგილებზე, ჯემილ, უფროსო ასეთი თქმა როგორ შეიძლება? კარგი ასე არ გამავა. უკეთესია რამდენიმე დღე შებულება აიღო. კარგად ვარ, საპატრულოდ უნდა გავიდე. კარგი. წადი. ძმაო ჯემილ. წესრიგში ხარ? ო, კარგად ვარ, ყველაფერი კარგად არის. მოიცადე თქვი, ბარის რა გაუკეთე. თუ განყოფილებაში არ მოიყვანე, მაშინ არაფერი გაგიკეთებია. ომასეა. ძმაო, სისულელე ხომ არ ჩაგიდენია, ჯოჯოხეთშია გაიგე? არაფერი არ გამიკეთებია. მხოლოდ ერთი რამ ვიცი. სანამ ცოცხალი ვარ ჩვენს რაიონში ვერ გამოჩნდება, გაიგე? წამოდი უკვე. რადგან ასეა, გასაგებია. დედა, გეთილი იყოს. მადლობა შვილო. ფიკო ვინ მოვიდა? კეთილი იყოს გაქცეულო პატარძალო. კეთილი იყოს დედა. დედა. კეთილი იყოს. მადლობა. კარგია რომ მოხვედი, შუქრან. მინდი საჭმელი გააკეთე, რამე შევჭამოთ. მინდა ფელის დაველაპარაკო. ცოტა ბოლი და ყველი მაინც მომიტანა. ლამის არის შემშელით მოუკვდა. ფიქრი ცოტა მოითმინე. ფელის. ადექი როგორც დედამ და ქალიშვილმა ისე ვილაპარაკოთ. სად იყავი, რა საკეთებდი? სად გაიქეცი? მოიცადე, ყავას მოამზადებ. მადლობა დედა, ყავას არ სვამ.
დაუ შეიშვი, ბავშვები წამოიყვანა, ბედნიერია. ჰიკმეთ, რადგან არაფერს არ ვჭამ, წადი, ლუდი მაინც ამომიტანე. ლუდი არა? ფული მომეცი და მოგიტან. სახლში ყავა არ ყოფილა. ადექი შვილო, ადექი. გაიქეცი ყავა იყიდე, კარგი? ფიქო, ძმაო დაჯიქი. დედა ყავა არ მინდა. მე კი მინდა. და ძმებისთვის კიდევ რამე იყიდე, კარგი? საღაჭერეზინი იყიდე. კარგი ისმეთ. ძმაო ზედმეტ სნურაფერს იყიდი. კარგი დაო. ფიქო, ლუდი მირიდე. თელი შეკურა მიყიდე. აიღე, მიდი. კარგი მამა. ფიქო, არავითარი ლუდი გასაგებია? კარგი დაო. ღმერთო გამძლეობა მომეცი. მიდი, რაზე გინდოდა გელაპარაკა? კარგი, წამოდი. ფიგო, ძმაო ბარიშ, აქ რას აკეთებ? თავშესაფარიდან ხომ არ გამოიქეცი? არა, არ ვიცი? რა არ ვიცი? რა ხდება? თავშესაფარიდან წამოვედით, სახლში მოვედით. ეგ როგორ? დედა დაბრუნდა. თავშესაფარიდან წამოვიყვანა, სერიოზულად? შვილო, როგორ გამახარე? ნახე, ისმეთის, ჰიკმეთის და ქერასის? ხო. ბიჭო, მაგრად გამიხარდა. მენატრებოდით ძალიან. მეც მიყვარხარ ძმაო ბარიშ. მისმინე. შენი დის საქმე როგორ იქნება? ანუ ქორწინდება. თქვენ რომ წამოიყვანეთ. ალბათ საჭირო აღარ იქნება. ვერც მიგავიგე. სასამართლომ დედას გადაგვცა. ასე ამბობს. კარგი. ძმაო ბარიშ, დედა მაღაზიაში გამგზავნა. რამე ხომ არ გინდა? არა, თავს მიხედე. თუ რამეა მოგიტან. არა, გაუმკლავდები. კარგი, შევხვდებით. კარგი. ესეც ასე. მე ყველაფერი მოგიყევი, შენი რიგია. მიდი მოყევი. მომისმინე. ბავშვები ისევ რომ წაიყვანონ, აქ უნდა იყო. ანუ ამ პირობით არ გადმოგცეს? რა თქმა უნდა, შვილო. დარწმუნებული ხარ? ნახე, 1 წელი გადის. მალე შესამოწმებლად მოლე. აქ უნდა იყო, გესმის? 1 წელი. მისმინე, ვეღარ გავრისკავთ. ფელის. აქ ვარ და ბავშვებიც სახლში არიან. დამშვიდდი უკვე. მეუბნები რომ თავი ხელში ავიყვანო. ბავშვები თავშესაფრიდან მე გამოვიყვანე. ეს არ დაივიწყო. ეს ისედაც უნდა გაგიკეთებინა. მადლობები გიხადო? მათი წამოყვანისთვის უამრავი რამ გადავიტანე. არც შენ და არც მამა არ იყავით. ბავშვების წამოყვანისთვის გავთხოვდი. ამას მივხვდი. სანამ შენ არ იყავი, ფატმა მოვიდა, ყველაფერი მომიყვა. უთხარი რომ მის წვინტლიან შვილს ბავშვების გამოყვანის გამო გაყევი. რა? კიდევ აქეთ მსაყვედურობს. შენზე ცუდ სიტყვებს ამბობდა. გაუბრაზდი ფელის. შეგიძლია მითხრა რაც გინდა. აი მას კი ამის უფლებას არ მივცემ. თავში რაც მქონდა ვუთხარი და ისიც წაეთრა. ეს რა ჩაგიდენია? რა გააკეთე? არაფერი არ იცოდა. კარგი, მერე გადავწყვეტავთ. კარგი, გადასაწყვეტი რა არის? დაივიწყე ეტყვი რომ ბავშვების გამო გაყევი. გოგონა. მისმინე, მასთან იწექი? თუ ფეხმძიმედ ხარ. დედა რას ბოდა? ისეთი რა ვთქვი? ბარიშ. რა მოხდა? რატო მოხდი? ფელისი კარგად არის, ყველაფერი კარგად არის, დრო გაქვს? კი, ერთად ჩამოხოდით, ყველაფერს მოგიყვებით, წამოდი. კარგი. ცოტა ხნით გავა. რა შეასაქმე მეგობარო ერთად რატომ არ დაბრუნდით? ჯემილთან ერთად დაბრუნდა.
ჯემილმა წამოიყვანა. არავის წამოუყვანია, თვითონ წამოვიდა. ზმოვის ელაპარაკობ. იმ ტიპის ცოლია. მართლა? მადლობა რომ შემახსენე. მანქანა მომეცი, თუ გახსოვს ერთად მოვიტაცეთ. კარგი ზმაო, მეც გარეული ვარ. ფიქრობ ასე არ გამოვა. შენ კი ნუჯი უტობ და აღარ გაწევა. ბავშვები დაბრუნდნენ. ვიცი, შუქრანმა წამოიყვანა. გესმის ეს რას ნიშნავს? თვის გოლისათვის, ყველაფერს ნუგვართულებ. ბოდიში, აქ არაფერ შუაში ვარ, მაგრამ ახლა პრობლემა მოგვარებულია. ქორწინება აღარ ჭირდება. რას უყურებ? დღეს ერთ ამბობს, ხვალ მეორეს. შუქრანეს მხოლოდ ღმერთმა იცის. ამის სათქმელად მოვედი. კარგად მოგსაუხა. გეფიცები საუცხოოდ. Zmav aknu edgebi. Cemil'i amaz araydans. Bu Cemil artık kaldıramaz bundan fazlasını. Es rugur. Zmav Tufan. Garibten khudebi? He. Siz geçin. Mobirzandit. Ვინ არის? ისინი არიან. კარგი მეწავა. ჩემ სიტყვებზე იფიქრე. კარგი? რაღაცას გეტყვი. დაძაბული ხარ, რა ხდება? არა, არაფერი. ყველაფერს თავად მოვაგვარებ. მიდი. დაოთოლა იკეთილი იყოს. მადლობა გერას. შენი და სად არის? საბაზანოში. ფელის. ასეთი რა ადამიანი ხარ? ფიქრობ რომ არ მენახა ვერც გავიგებდი. გამოვშტერდი, აბაზანის მერე დარეკოს აპირებდი. მაგრად გცემ გასაგებია? დავა შუქრან როგორ ხართ? კარგად. მიდი ჩაიცვი, რამეს მომამზადებ. თულაი ჩაის დალევ? უარს არ ვიტყვი. ყავას მოვადუღებდი, მაგრამ არ დარჩა. საყიდლად გავაგზავნე, ჯერ არ დაბრუნებულა. ყავა დაივიწყე. წამოდი. რა მოხდა? მოყევი, ბარიშთან ერთად დაბრუნდი, რა გააკეთეთ? არა, ჯემილთან ერთად. არ გიმართლებს, საიდან გამოძრა? რა გამართლება, ხომ მომიტაცა? ბარის ჩემინებით ხომ არ გავყოლილ ვარ? მასთან მარტო ყოფნა მოგიხდა, მომიყევი. მიდი. რა, მოსაყოლი არაფერია. შენ წინაშე მე, შენი საუკეთესო დაქალი თულაი ვარ, მიდი. ჯერ კიდევ გიყვარს ასე არ არის? მიყვარს. მიყვარს, მაგრამ არ შეიძლება თულაი. რატომ არ შეიძლება? ქორწინება გააუქმე. დედა დაბრუნდა, ბავშვები სახლში არიან, ყველაფერი კარგად არის. თულაი დედას როგორ ვენდო? იცი რომ ორ დღეში შეიძლება წავიდეს და ბავშვები ისევ მარტო დარჩებიან. ჯემილიც მეწოდება. კეთილი საქმე გააკეთა, დავქორწინდით, ვინ იცის ხალხი მასზე რას ლაპარაკობს. აბა ახლა რა იქნება? შენი სიყვარული? საკუთარ თავსაც და ბარიშსაც შანსი მიეცი. ჯემილთან დაშორებაზე სერიოზულად იფიქრე. მე ამის გაკეთება ბევრად რთული იქნება. ის ვიზეც ლაპარაკობ ქურდია. არ შეიძლება. თვითონაც ვეღარ ხვდები, ტვინი არეული მაქვს. კარგი, აღარ ვილაპარაკებ. ოღონდ იცოდე, როგორი გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღო. მე შენთან ვარ, შენს გვერდით, კარგი? სიამაყეს საშუალებას არ მომცემ სუალში დავრჩე. მაგრამ თუ რამეა მითხარი, კარგი? მატერიალური თუ მორალური მხარდაჭერა, სულ ერთია. ვიცი, მადლობა რომ ხარ. გინდა გაცინა?
სიამაყე იცი ვისთან მიმართებაში მითამაშებს? ვისთან? ბარიშთან. იჯარას გადავუხდი. ერთი თვიან მის სახლში ვცხოვრობთ. რა თქმა უნდა ძალიან ჭირდება. ჩემთვის მნიშვნელოვანია სამსახურში ავანს თხოვ. ჩაი მოამზადე. შენ მიდი მე ჩავიცმევ. საინტერესოა დედაშვილობანას თამაში როდემდე გაგრძელდება. გამარჯობა. კეთილი იყოს. რით შემიძლია დაგეხმაროთ? სახლისთვის ყველა საჭირო ნივთების ყიდვა მინდა. მაინც რა? სარეცხი მანქანა, ჯორჯლის სარეცხი, საყოფო ცხოვრებო ტექნიკა. რა თქმა უნდა, მოდი ვნახოთ. აქ სარეცხი მანქანების მოდელებია, მობრძანდით. და თუ ვიყიდი მოწოდება სწრაფად მოხდება? კი, რა თქმა უნდა, მოწოდებასაც გავაფორმებთ. არ იღელოთ. თქვენ ამოირჩიეთ, რაც მოგეწონებათ. კარგი. რა მოდელი გინდათ? არც კი ვიცი. მეორე ბავშვი ყავს. 3 მათგანი პატარაა. ისეთი მინდა ვიყიდო, ყველაფერი რომ შეაიდიოს. მესმის. აი დიდი მოცულობის მოდელი. შეხედეთ. ძმაო, დღეს გამოსასვლელი დღე რატომ არ აიღე? ნეტავ ჩემთვის მოეცად გამოვიძინებდი. ცოლთან წავიდოდი. გაგიჟდი თუ რა, დაბრუნება ვერ მოასწარი და სამსახურში ხარ. კარგად ვარ. ყველაფერი რიგზე, მადლობა. კარგი, ესეც მასივარი. ჯორჯლის სარეცხი მანქანას. კიდევ რამე ხომ არ გინდათ? არა, გადავიხდი. მობრძანდით. ჩაის ხომ არ მიერთვათ? არა, მადლობა, გადავიხდი და წავალ. სხვათა შორის ბოლო დროს რაიონში სიმშვიდეა. მანქანების გადაცემა მკვეთრად შემცირდა. რა თქმა უნდა, გველს თავი ხომ გაუჭყლედეთ. ეს ბარიში როგორც იქნა აქედან წაეთრა. რაიონის გასუფთავდა. მადლობა ღმერთს. ზუსტად. ძმაო, ეს ბარიში არ არის? გააჩერე, სწრაფად. გაჩერდი. აგრა ეშმაკი გინდა. უსიამოვნებას ეძებ? უგასრავად მე მეუბნებით? სანამ სიტუაცია არ გამერთულები აქედან წადი. ბატონო პოლიციელო, რატომ უნდა წავიდე? აქ მეც ვარ ჩაწერილი. ანუ აქ მოდუიად ვიქნები, გაიგე? სამუდამოდ. ჩემი სახლი აქ არის. მე აქ ვცხოვრობ. მოგიშორებ და ვიცი როგორ. როგორ უნდა მომიშორო, ჯემილ? ფილისის და-ძმები დაბრუნდნენ. რაღაცა დროის შემდეგ აღარ დაჭირდები. მე რა სიზამ? დამემუქრები? იდე კი იქ სადაც დგახარ. გაიგე ჩემი? ნუ გადამეყრები. ურშენი, ქურდო. საყვარელო. მოდი ხვალ თავშე საფარში წავიდეთ, ჯეილანის ნახვა მინდა. მოდი რა, სხვა დროს წავიდეთ. ხვალ ბევრი საქმე მაქვს. იუსუფმა მიხედოს. კერასმა წაყოლა მთხოვა, მეც დავთანხმდი. არ შემიძლია თულაი. მართლა ბევრი საქმე მაქვს. ყველაფერს ყურადღება ჭირდება. ბევრს ნერვიულობ. ვახშამზე საერთოდ არ შემოგიხედავს. არა, კარგად ვარ. წავალ შხაპს მივიღებ. ყავა ახლა ხანს მოვადუღე. კარგი, როცა გამავალ, მერე დავლევ. ბავშვები არ უნდა. გაიგე ბოლოს და ბოლოს. ურელს ეძებს, სადაც დაიმალება. ძმაო, მომისმენეთ. მე ადრეც გითხარით. ამ ქალთან კავშირში არ ვარ. ამიტომ მოითხოვეთ, რაც თქვენ გინდათ.
შენი კანონიერი ცოლი არ არის, შენი ცოლის ვალი შენი ვალია. იჯარ არ გადაიხადა და გაიქცა. ამიტომ შენ უნდა იპოვა. ჩვენ ვერ პოულობთ. რომ მე პოვა გავეყრებოდი. არ ვიცი სად არის. ძმაო ტოფან. ასე იქნება თუ ისე, ჩვენს ფულს მაინც ამოვიღებთ. იმის გათვალისწინებით, რომ მას ვერ პოულობთ, შენ განავიღებთ. თუ არ სიტყვი, იცოდე რომ კონტრაქტში შენი სახელიც არის. მეგობარო, ჩემს დაუკითხავად გააკეთა გაიგე? ფული არ მაქვს. შენი ცოლის ვალი შენი ვალიც არის. ამასთან მაღაზიაც გაქვს. კარგად მუშაობს. მომისმენე ძმაო, ფული არ მაქვს, პრობლემები გვაქვს. პოლიციაში წადი და ყველაფერი იქ მოაგვარეთ. ამასთან კავშირში არ ვარ. პოლიციასთან ურთიერთობის დრო არ მაქვს. ყველაფერს აგიხსნიან. პრობლემას გადაწყვეტენ, აქ არაფერ შუაში ვარ. არა. პრობლემას სხვანაირად მოვაგვარებთ. ან ფულს მოგცემ, ან ხოლმე მაღაზიაში ვეღარაფერს ნახავ. გაიგე ჩემი? გონი მუქარეთ ვერ შემაშინებთ. სხვებს მემართეთ. კარგი, როგორც გინდა. იცოდე კიდევ მოვალთ. Haftaya programım başlıyor. Bak acil 2 elbise ihtiyacım var. Hatta dur. Kumaşlar da yanımda. Bahar belki ვერ ვიჯერებ, ყველა ერთად ზივართ. ელიბოლების ოჯახს ისტორიული დღე აქვთ. ყველა აქ არის. აბსოლუტურად ყველა. პლანეტელები ვითვართ. 1000 წელიწადში ერთხელ ყველა ერთ ღერძზე ტრიალებს. გონი ელიბოლების შეერთება საინტერესო მოვლენაა. დედა, შემოწმებაზე როდის მოვლენ არაფერი უთქვამთ? თქვენს რომ 15 დღეში. კარგია, დრო კიდევ გვაქვს. შეიძლება მოულოდნელად მოვიდნენ. დაუკითხავთ, შესამოწმებლად. ძალიან აინტერესებთ. ახლა ხშირად მოვლენ. უნდათ ნახონ, რომ ბავშვები ხელში გვეჭირავს. კარგი პირობებია თუ არა. ჩემი აზრით მართლები არიან. ბავშვები უყურადღებოდ დიდხანს იყვნენ. ფიქრი ხვალ წადი და სამუშაო იშოვე. რაო? როგორ თუ რაო? მთელი დღეა წევხარ. წადი და სამუშაო მოძებნე. ის გამაკლდა. ახლა რა? სამუშაო უნდა ვიპოვა? საერთოდ არ გეცოდებით? ამასთან ბოლომად ფულით ჩამოხვედი. მუშაობა რა საჭიროა? ფულთან რატომ აკავშირებ? ამიერიდან ამას ბავშვებისთვის გავაკეთებთ, გასაგებია? მამა, გინდა წყალს მოგიტან. მაგრა დახვალებ. მოდი ხვალების სიროპს გიყიდით. ამდენი დღეა უკვე ახვალებ. დაო. მეჯდის შეპირდი, უნდა ვნახავ. კარგი? კარგი. ნებართვა ჩვენთვის გეთხოვა. მეჯდი ვინ არის? მეგობარია. მოიყვანე, გავიცნობთ. ჩვენ ისედაც ვიცნობთ. მერე რა? მეც გავიცნობ, ამაში ისეთი რა არის? კარგი, გაიცანი. ბედნიერად. მოიცადე, გაგაცილებ. ფიქრის სახეში ნუ მახვალებ. წადი და წყალი დალიე. საღამომშვიდობის. თქვენ სანახავად შემოვიარა. საქმეები როგორ გაქვს რახმეთ? მოიცადე, ქურთუქს ავიღებ. კარგი. რატომ არ შემოტყობინე, რომ დედა დაბრუნდა? ამის არანაირი მიზეზი არ ყოფილა. მეგონა რომ დიდხანს არ დარჩებოდა.
ვიფიქრე შენს დაბრუნებამდე უკან წავიდოდა და ჯობდა მისი ჩამოსვლა საერთოდ არ ცოდნოდა. ბავშვები მაინც მომიყვებოდნენ. ბავშვები ხომ არ ყოფილან ფილის. ამასთან დედა შენის გადაწყვეტილებაზე არაფერი ვიცოდი, მხოლოდ ახლა ხანს გავიგე. ანუ ჩემგან არ დაგიმალავს? რას ამბობ ფილის? ეს რატომ უნდა გამეკეთებინა? შენი განერვეულება არ მინდოდა და სულ ეს არის. კარგად ხარ? ყველაფერი რიგზეა? კარგად ვარ. შენ? არა მიშავს. ხვალ დილას ჩვენ სახლში ხომ მოხვალ? დედა ჩემს ხელზე აკოცა. ხელზე ვაკოცო? მოვალ ჯემილ, ხომ გითხარი? კარგი, გაეხარდება. კარგი, მოგლეთ შევხვდებით. შევხვდებით. ღმერთო ჩემო. ესე იგი ასე. გამარჯობა. საქმეები როგორ გაქვს? კარგად, შენ? მეც კარგად. აბა, როგორ მიდის ყველაფერი? როგორი გრძნობაა, როცა მთელი ოჯახი ერთად არის? შეუძლებლად ჩანს, მაგრამ ბედნიერი ვარ. ამავე დროს ბედნიერად ყოფნის ძალიან მეშინია. დედამ შემომთავაზა ერთმანეთი გაგაცნოთ. ხო, აი ასე როგორც ნორმალურმა დედამ. მართლა? მაშინ გავიცნობ. ხო, გაგაცნობ. მართალი გითხრა? თუ გახსოვს სამსახურს ვეძებდით, სამუშაო ორივესთვის ვიპოვე. მაგარი ხარ. რა სამუშაოა? მაღაზიაში პროდუქციას წარმოვადგენთ. პროდუქციას? ხო, კარგი, წარმოვდგინოთ. ვეთქვით, ეს აიღეთ ან ეს? თუ ეს არა, მაშინ რას? ფიქრობ გამოგვივა. მეც ასე მგონია. მოხვედი? მაგიდასთან დაჯექი საჭმელი უკვე გაცივდა. გეფიცები ძალიან მშიერი ვარ, დედა. ბევრი გემრიელი რამ მოგიმზადებია. ჯანმრთელობა შენსხელებს. უშინას კი ვერ ვჯამე. ეს წვნიანიც რა კარგად გამოიყურება. ღმერთს დიდება. დაილოცოს შენი ხელები. გემრიელად მიირთვი. დედა ხომ მშვიდობა, რა სახე გაქვს? მომხდარის შემდეგ სიკეთე არ დარჩენილა შულა. ვღელავდით, ვემზადებოდით. დაგაქორწინე და მაინც მარტონი მსხედვართ. ფელისი სად არის? ხვალ დილას მოვა, ხელზე გაგოცებს, ამაზე არის დარდო. და შუქრანი დაბრუნდა. ფელისი მათთან დარჩება. რა სისულელია. ცოლის ადგილი ქმრის გვერდით არის. ამიერიდან მისი სახლი აქ არის. დაუყოვნებლივ მოვიდეს, მაგრამ ხელს საკოცნელად არ მივცემ. ასეთი რძალი არ უნდა იყოს. დედიკო, ასე რატომ იქცევი? ხომისი რაც დაემართა, ბევრი რამ გადაიტანა, ცოტა გამგებიანი იყავი. არ ვიქნები, ჩემო ბატონო. ასეთი ქორწინება არასოდეს მინახავს. არ მესმის მშვიდად რატომ ხარ? მას ყოველთვის გაგებით ეკიდები. არა, დედა, მას შენ ნაკლს ყოველთვის შენ ხედავ.
მათ ურთიერთობებში არ ვძრობი, ჩარევა რა საჭიროა. მისი ქმარი ვარ. მე რა მოხდა? დაჯექი ჭამე. გემრიელად მეერთვი, მადა დავკარგე. მადლობა. აქ დადგი. გემრიელად მეერთვით, მადლობა. როცა საუზმე გავიგე, ვიფიქრე რამე ნორმალური იქნებოდა. ჩვენი როცა უზმავთ, შენ შეჭამე. სავაშ, აქ რატომ დამიძახე? თითქოს არაფერი ყოფილა. შულო, ჩემი სიკვდილი გინდა? პატარძალი ქორწილიდან რატომ მოიტაცე? 2 დღეში კი დედა, მოდი ერთად ვისაუზმოთ, ჩაიდავლიოთ. ეს ყველაფერი რას ნიშნავს? ყველაფერი მთლად ასე არ არის. იქამდე არ დაწყნარდები, სანამ იმ ფაქტი არ დამემართება. შვილო, სახლში პოლიცია მოვიდა. მეუბნება შენმა ვაჟიშვილმა ცოლი მომტაცაო. მომისმენე, ყველაფერი კარგად არის. კარგი? ვინმე რომ მომეტაცა, ახლა გარეთ ვიქნებოდი? მაშინ იმ ჯემილთან რა ვერ გაიყავი? შეეშვირა მაგ ჯემილს, კარგი? აქ სხვა რამე სათქმელად დაგიძახე. თქო, ცუდი არაფერი მითხრა, კარგი? სავაშ, გაიგე? ცუდი არაფერი თქვა. დედა, სწავლას ვუბრუნდები. ეგ როგორ? ოვასე, სამედიცინოზე დავბრუნდები. გადავაბარებ. სწავლას დავასრულებ. რა იყო არ გაგიხარდა? მეუბნებოდი სწავლა გამეგრძელებინა, ხო დავაგრძელებ. როგორ არ გამიხარდა, სავაშ? ძალიან გახარებული ვარ. ბრავო, შვილო, ბრავო. დედიკო არ იდარდა. ყველაფერი კარგად იქნება. შეეშვი მე თვითონ. ფიკო, შენ საით? ვარჯიშზე და გუნდს ისედაც ჩამორჩი. უნდა დავეციო. კარგი. შენ? ფიკოს დავიყვან მე კი მაღაზიაში. კარგი. გავრბე ვარ. შენ საით? დაუგითხარი მე და მეზდიმ სამუშაო ვიპოვეთ. ო, კარგი, მსუბუქი მუშაობა. ფიქმეთ. მოიცადე, შვილო. ვარჯიშის შემდეგ მოგშივდება, აიღე და რამე იყიდე, კარგი? მადლობა, დედიკო. ფიქო, გამოსვლისას მე წამოგიყვან, კარგი? კარგი დაო. შვილო, გამომართვე ეს შენ. მადლობა, დედა. კერას, შენ საით? დათულაისთან ერთად ჯეილანის სანახავად მივდივართ თავშესაფარში. კარგი. მოიცადე, ერთად გავიდეთ. ჯიბის ფულს შენც მოგცემდი, მაგრამ გათხოვილი ხარ, ამიტომ არ ვიზამ. როდის იყო ფულს გართმევდით? მიდი, წარმატებული სამუშაო. დათულაი. ძმაო ბარიშ. პრინცესა. როგორ ხარ? კარგად, შენ? კარგად. მოვდივარ, კერას.
თულაი. ქერას დღეს შენ გაბარებ. კარგი ძვირფასო. ქერას არ გააბრაზო, კარგი? კარგი და წავიდეთ. კარგი შეხვედრამდე. შეხვედრამდე. Anne, დედა, ne oldu? ვინ არის? ფილის. მოდი შემოდი. Hoş geldin. კეთილი იყოს. Evet. Anacığım, დედა არაფერს იტყვი? გოგონამ ხომ ამდენი რამ გადაიტანა. წარსულში დარჩეს. Neler რომ იცოდე, აქაც ბევრი რამ გადავიტანეთ. ყველასთან თავი მოგვეჭრა. საავადმყოფოში წამიყვანეს. ცხოვრებაში ასე არ შევწყვენი ვარ. Filiz biliyor დედა zaten ფილის her მამის şeyi შესახებ ben იცის. anlattım. და ვინაიდან ის დამნაშავე არაფერში არ არის. შენს წინაშე მაინც ბოდიშის მოსახლელად მოვიდა. Ben özür dilerim. პატიებას გთხოვთ. Geçti gitti. ყველაფერმა ჩაიარა. Kötü bir zaman. ასე ვთქვათ, ცუდი დრო იყო. მოდით ამაზე ნუ აღარ ვიფიქრებთ. Sen düşün. ო, რა თქმა უნდა, შენ არ იფიქრო. და ალბათ დაგავიწყდა, რომ გათხოვილი ხარ. თუ დაგავიწყდა, შეგახსენებ. შენი ქმარი აქ არის. Fatma teyze. დეიდა ფატმა, დედა. Efendim? რა? Bana anne. დედა დამიძახე. Anne. დედა, Biliyorsunuz იცით რომ ჩემი დაძმები თავშესაფარში იყვნენ. Yeni geldiler. ახლა ხანს დაბრუნდნენ და დედაზეც ყველაფერი იცით. ახლა ყველა სახლში ვართ. Duruma göre მე bakarız. ვნახოთ. İnşallah. ღმერთმა ინებოს. Annem de დედა ჩემა სისულელეები ლაპარაკა, გთხოვთ აპატიოთ. Ben elinizi ხანდახან ასე ხდება ხოლმე. Esra, ის რა? რა გჭირს? ჰიკმეტ, აქედან წადი. Asım ეს ასიმან გააკეთა? სად არის? არა, წადი აქედან, ასიმა წერილი იპოვა. benim yazdığım წერილი რომელიც მე დავწერე? Oo Hikmet ბატონო ჰიკმეტ, კეთილი იყოს. Gel lan benim. გამოყევი. ძმაო ასიმ, წამოდი. არა თუ ვილაპარაკოთ. წამოდი. ძმაო. შეეშვი. ის რა შიგნით შედი, თორემ უარესი იქნება. Sakinlik Simşude falan morça. aslanım. O იმ topları ნაბიჯვარს silahlarla ვიპოვი. öldüreceksin. შენ კი ამაში Sen bana დამეხმარები. yardım edeceksin. Abi
მოიცადე რას აკეთებ? სინდის ვისუფთავებ. იმ ნაძირალას ვაჩვენებ როგორია ჩემი სოლის ყურება. ზმაოსი მე თითქმის ჩემი ძმა ხარ. თუ არ დამეხმარები ცოდე შენც მოკლავ. Ara şu herifi და ურეკე მოვიდეს. ზმაო შესაძლოა დარეკე მეთქი. კარგი ვრეკავ. კეთილი იყოს ბატონო მუსტაფა. Filiz, კეთილი იყოს. კარგად ხარ? Evet evet. დიახ, უბრალოდ გრიპი შემეყარა. Salgınlar malum. მალე გემოჯანმრთელდი. მადლობა. Filiz, რა შეასაქმე? Ben bir şey მინდა და rica რაღაც edecektim მეკითხა. size. Biliyorum. ვიცი, მხოლოდ ახლა yeni დავიწყე. başladım. Birkaç günde თანაც gelemedim 2 ama, დღე არ ყოფილვარ. benim avans მინდოდა rica რომ etmem ავანსი gerekirse მეთხოვა. Kiramı ödeyeceğim. იჯარის გადასახდელად. კარგი ბუღალტერიაში შედი და მოხსენან. Öyle mi? მართლა? Peki. დიდი მადლობა. Çok teşekkür ederim. მადლობა. sağ ol. ეს რა არის? ეს უნდა ჩავიცვა? Evet. ო, İyi de ben... კარგი, მაგრამ ამით ხომ ვერ ვიმოძრავებ. როგორ დავარიგებ? Sen bir şey... არაფერს არ დაარიგებ. Maskot ბავშვები უნდა გაართო. yemek yapacaksın. Müjde აი, dağıtacaksın. მეჯდე კი დაარიგებს. მეჯდე ეს რა არის? Hadi hadi მედი რაღაც უყურებთ, ჩაიცვი, ვიგვიანეთ. ქვედა ბოლო. რა ქვედა ბოლო? Bence sadece... ჩემი აზრით ეს მხოლოდ კაბის ნაწილია. მიდი გამოიცვალე. რახმეთ ნოსულელო. ამის ჩაცმა მათ მიბრძანეს. ეჭვიანობის დრო არ არის. ფულს შოულობთ. მეჯდე ამას შეხედე ეს როგორ ჩავიცვა? მანდარენი ვიყო? შენ კი ქვედა ბოლოთი? გავგიჟდები. რახმეთ იდიოტი ხარ? 2 საათი წავიმუშავებ და მორჩა. კარგი რა მეჯდი. ნუ შემეწინააღმდეგები ჩაიცვი. რაში გავიხლართეთ? დახთან მაინც დადექი რა. Şuna bak ya. ერთი ამას შეხედე. Evet. მაშ ასე მეგობრებო, Şimdi... რადგან გონდენა ყველა ხართ თამაშის საყვანაზე ვიმუშავეთ, თქვენ ბარიერები განალაგეთ. Diğerleri... დანარჩენებს შეუძლია წავიდნენ. Fikret. ვიკმეთ. აქ მოდი. Sen hasta. შენ გუნდში არ ხარ, შეგიძლია წახვიდე. ეს როგორ გუნდში ხომ ვიყავი? ვიკმეთ. ბურთს ძალიან სუსტად ისვრი. ვერ აგიყვან. გასაგებია? მასწავლებელო კარგი სროლები მექნება. თავში საფარშიც ვარჯიშობდი. ვიკმეთ, არ შეგვიძლია თამაშის დროს ბურთს ვერ ისვრი. ამაზე არის დარდო. თავისუფალ დროს ივარჯიშე. ასაწევზე ივარჯიშე და ფორმაში ჩადგები. კარგი? კარგი მასწავლებელო, ბანაკში ხომ წამიყვანენ? ჯერ არ ვიცი. ვარჯიშია საჭირო. შენი მუშავა კარგი? მიდი. Hadi bakalım. კარგი მასწავლებელო. Evet arkadaşlar. მაშ ასე ბიჭებო, აბა დავიწყეთ. ფელის. პოსტიდან გარშები გადმოგიგზავნე, გახსენი და ბატონ მუსტაფას გაუგზავნე. მეორე კი ბატონ ნასიბს. რა თქმა უნდა, კარგით. ახლავე. ბატონო სავაშ გამარჯობა. გამარჯობა მუსტაფა. გასაგებად დავრეკე. ალბათონი ფილისის გუშინ სამსახურში არ ყოფნის გამო რამე პრობლემა ხომ არ შექმნილა. ბოდის ვიხდი მუშაობის დროს რომ გაცდენთ. არა, რას ამბობთ? არ იდარდოთ ბატონო სავაშ.
გალბატონმა ფილის მოთქვა, რომ ავადმყოფობის გამო არ მოსულა. ანუ პრობლემა არ არის. არ იდარდოთ ბატონო სავაშ. კარგი. კიდევ ერთხელ მადლობა. კარგი დღე ბატონო სავაშ. კარგი დღე. ფილის, რამე მოხდა? წინა თვის ბიუჯეტი. კარგი, მადლობა. Mustafa Bey, ბატონო მუსტაფა, tam olarak სამსახურში ვისით kimin ხოვნით მიმიღეთ. vasıtasıyla aldım ben bu işi? სავაშ ოქტანის Savcaktan mı? მისი და ბატონი ტოფანის რჩევით. Anladım. გასაგებია. Ben დაუმსახურებლად ამ თანამდებობის დაკავება არ მინდა. hak eden აიყვანეთ ის, ვინც ამას იმსახურებს. avansı da ავანს კი დაგიბრუნებთ. შენი ძალიან გმაყოფილები ვართ. კი, თქვენი თავი გვირჩიეს, მაგრამ ასეთ სამუშაოს მხოლოდ ხოვნის გამო არავის ვამბობთ. ასე რომ მშვიდად იყავი. ამას ის გამო გინუიღებთ. თვის ბოლოს ხელფასიდან გამოგიხვითავთ. კარგი? Sağ ol. მადლობა. ფიქრი ადექი. ფიქრი ადექი. რისთვის ავდგე? ცოტა ხანი შენ ჩამოჯექი. ფიქრი მიდი. წოლას რამდენი ხანი აპირებ? სიკვდილამდე. მოდი, ჩამოჯექი. გამიშვი, საქმეები მაქვს. რა საქმეები? შუქრან ძალიან მომენატრა. კალი ქვის გულით. შენ არ მოგენატრა? ფიქრი ბოლო ჯერ ვამბობ. მედი თქვი. სამსახურის შევნამდე ეს დაივიწყე. ეს რა შუაშია? თითქოს სამსახურში მეძახოდნენ, მე კი არ მივდივარ. თითქოს სამუშაო იყოს, მე კი არ მუშაობდი. უმერთო ჩემო. ბავშვებო, გემრიელად მიირთვით. ამ წვენში ნამდვილი პორტოხალია. დედას უთხარით გიყიდოთ, კარგი? კარგი და ამ პორტოხალში ბიძია? არა, მამა შენი. მასში ვიტამინი D არის. მე C ვიტამინი ვარ. ბავშვები კი რა მონსტრები არიან. მოსტრი თვითონ ხარ. ეს სიტყვები გაიგე? ბავშვებმა გამაცოფეს. არახმედ გიხდება. იქნებ ფოტო გადავიღოთ. მე ზდი რა ფოტო. ფელსუბანში შემარცხვენ. შენ დაგისტვინა? ინებეთ წონს ხომ არ მიირთმევთ? წონს წურავდი? არა, როგორც ხედავთ, ყუთებშია. ყუთებში. ო, ლამაზია. რას ლაპარაკობ? პორტოხალო რა მოგივიდა? პორტოხალს გაჩვენებ. გაჩერდი და წყნარდი. პორტოხლის წონი მოგეწონა ჩემო მეგობარო. ო, მომეწონა. თუ ინება ერთად დავლიათ. რამდენიმე ბოთლი იყიდე და დავლევთ. აქედან მოშორდი. მე ზდი რა საკეთებ? ეს სამუშაოა, ასეთი ხდება ხოლმე. ხედავ რამდენი იყიდეს. ო, რა თქმა უნდა, კუდის კიცინს თუ დაიწყებ. რაზე ამბობ, რას ლაპარაკობ, კიდევ რა კუდი. რა საკეთებ, ეს რა ქცევაა? ნახეთ, პორტოხლის გემრიელი წვენი არ იყიდით? რა თქმა უნდა. მადლობა. შეგერგოთ.
კუდი კარგად გავაკიცინე, ასე წავა? აქაურობა მეხურა, მივდივართ. ეს შენ მიდიხარ, მე კი მაშინ წავალ, როცა მოვინდობებ. ერთად წავალთ მეжди. შენი რა საქმეა, ნუ ერევი, მამა ჩემი არ ხარ. მხოლოდ ბრალს მდებ. ესე იგი ასე არა? ამ პორტოხალზე და სამსახურზე აღარ ვილაპარაკებ. Piko, კეთილი იყოს, საქმეები როგორ გაქვს? მადლობა ძმაო ბარიშ. რა მოხდა? რა გამომეტყველება გაქვს? მინდა დახმარება გთხოვო. რა თქმა უნდა, მოდი ჩემო მეგობარო, შემოდი. ავიღებ, მოდი. ძმაო ბარიშ, როგორ გაგილამაზებია? მოგეწონა? მომეწონა თან ძალიან. რადგან აქ ვარ გადავწყვეტე ყველაფერი მომეწესრიგებინა. როცა მოხვალ სიმყოდროვე რომ დაგხვდეს. აქ ხარ არა? აღარ მიდიხარ? არა, დაჯიქი. მომაწესრიგე, მაგრამ ცოტა ცაკლია. ხომ დამეხმარები? ამასეა, როგორც მეზობელი მეზობელს. რა თქმა უნდა. კარგი, გაიხადე და მოყევი. სხვათა შორის წვენის მაქვს, ხომ დალევ? არა ძმაო ბარიშ, მადლობა. მიდი აბა მოყევი. ძმაო ბარიშ. ჩემ მამწორთრენელმა გუნდიდან გამრისხა. მართლა? რატომ? ბურთს ცუდად მართავ. თანაც დავსუსტდი. აქ არ ყოფილხარ, რა თქმა უნდა. მოდუნდებოდი აბა რა. ო, მაგრამ თუ არ გამოსორდები, მაშინ ბანაკშიც ვერ წავალ. შეუძლებელია. რას ამბობ? ივარჯიშებ. მე დაგეხმარები. მავარჯიშებ? რა თქმა უნდა. როდის? ახლავე. ახლავე? ო, დრო რატომ დავგარგოთ? წავიდეთ. სკოლაში სპორტული დარბაზი ხომ არის? კი. წინააღმდეგი ხომ არ იქნებიან? არა. კარგია, სპორტულებს ავიღებ და მოვალ. და ამაზე არ იდარდო. პრობლემას ნებისმიერი საშუალებით მოვაგვარებთ. წამოდი. ძმაო ბარიშ, წანს დავისხავ, კარგი? ეს რა ჩემთვის დიდი მადლობა. გემრიოდ მეერთვი. არ ვიცი მოგეწონება თუ არა, მაგრამ კერას მან მეთქვა, რომ შოკოლადი გიყვარს. ძალიან მომწონს. თხილით. მომიყევი როგორ ხარ, როგორ სწავლობ? ყველაფერი შესანიშნავად არის. დაუთულე, ტესტებში ყველაზე მაღალი ქულა მივიღე. მართლა? ოჯახ. გეუბნებოდი იმ თეს მეცადინეობდი, რომ აუცილებლად მიიღებდი. აბა, სახლში დაბრუნდი, გაუხარდათ? რა თქმა უნდა, გაუხარდათ. დედა დაბრუნდა, ასია? რა კარგია. კერა ძალიან გაგიმართლა. სახლი გაქვს, დედა, ძმები და კიდევ დათულა იყავს. ჩვენთან მოდი. ყველა ერთად ვიქნებით. მართლა? ხო. ნებართვა როგორ ავიღო? დათულაი, ნებართვის მიღება შეგიძლია? არ ვიცი. დღეს ალბათ არ მოგცემენ, მაგრამ დაველაპარაკები რისი გაკეთება შეიძლება, კარგი? მართლა? რა თქმა უნდა, ძვირფასო, ვეცადოთ მაინც. თუ ნებას დაგვრთავენ, შეგატყობინებთ. იქამდე კი გესტუმრებით ხოლმე. ასე არ არის? მადლობა, დაუთულაი. ჩემო პატარა. ოფიციანტო. რაც მოვედი, არც გემეკითხები, რას დალევ. ეს ხომ უზრდელობაა. ვიცით, რასაც დალევ და ამიტომ არ გეკითხებით. და საერთოდ აქ რას აკეთებ? ცოლის სახლშია და ბავშვებიც. შენ აქ რა გინდა? პასუხი კითხვაშია დამალული. იმიტომ რომ ბრბო არ მეყვარს. სული მეხუთება. ვიხრჩობი. ო, აბა რა, აქ სიჩუმეა.
გისმენ, ჩემო ვარდო, რასაკეთებ? ყველაფერი კარგად არის საყვარელო. თავშესაფრიდან გამოდივარ. ადმინისტრაციას ველაპარაკე. ჯეილანის სახლში რომ მოვიყვანო, ამბობენ რომ დროებითი ოჯახები არსებობს. მათ ნებას რთავენ. ჩვენ კი ნებართვას არ გვთავენ. თულაი გადმოგირეკავ. ამ თემაზე ლაპარაკიც კი არ უნდა. თავშესაფარი ბახსენე და ეგრევე გათიშა. დაუთულოე, შენ არი ნაღლა. იქნებ ნებართვის მისაღება სხვა საშუალება მოძებნო. როგორც დედამ გააკეთა. არც კი ვიცი. გაუმარჯოთ ძმაოდობან. მეგობარო, სალაპარაკო არაფერი გვაქვს. სალაპარაკოთ? სალაპარაკოდ არც მოსულვართ. საკონფისკაციოდ მოვედით. ასეთი ფული არ მაქვს, არ მაქვს. გააქვს, მაგრამ მოცემა არ გინდა. აი ნახე, ჯიუტი ხარ. და ამ სიჯიუტეს დაგიმტრავ. სიჯიუტეს ვერ დამიმტრავთ. ეს არც ისეთი ადვილია. თქვენ საქმეს მიხედეთ. ესე იგი ასე? ო. შემდეგში პრობლემები გექნება. ეს იცოდე. მოსაფიქრებლად ერთ დღეს გაძლევ. მერე რომ არ გეწყინოს, ტუფან. ნახოთ. წავიდეთ. ტუფან. იარაღი დაუნახე? რა იარაღი? ამარი პისტოლეტი ქონდა. ჯანდაბაში აგზავნი? არ დამინახავს. აბა რას ვიზავდი? ძმაო, მოდი აქ, უნდა გაკოცო. რა კარგი ადამიანი იყავი. მეწოდები. ფიზგულისათვის მოიცადე რა ფიქრი. გეტყვი რომ სიცოცხლე ჩემთვის ძვირფასია. მეტი მე აქ აღარ მოვალ. საჭმელადაც აღარ მოვალ. სხვა კაფეში ვივლიცოდე. მიდი ძონწო, კროსვორდი ამოხსენი. იარაღი გამაკლდა. იოსუფ, მე გავდივარ მეგობარო. კარგი ძმაო. ოჩახ, ბურთი მომპარე. აბა რა ძმა ბარის. წორქნელი ვინ არის? საქმე ბოლომდე მიიყვანე. ხელი ჩარტყი. ოჩახ. აიღე. ოჩახ. აი ასე დაეჭირა. მე დავეღალე. ძმაო, რა შეასაქმე? ბებერი ვარ მეგობარო. ახლა არ თქვა რომ შეგეშინდა. რაღაცას ვიტყვი. მომიახლოვდი? მნიშვნელოვანი გაკვეთილია, გიკარნახებ. ყურადღებით იყავი. აბა? აბა სად არის? შეჩერდი. მოიცადე გაჩერდი. დაიჭირე? დაიკო მოსულა. მასთან მიდი მე დავიღალე. საყვარელო, გაუფლიანდი, შეიკარი ხოლმე. დაო, იცი რა მაგრად ვივარჯიშეთ. ეს ვარჯიში საიდან გამოჩნდა? გაბრაზდი? არა. მიდი.
Tufan. Detale იყოს, რა ხდება? მადლობა ჯემილ. 5 წუთი გააქვს, სალაპარაკო მაქვს. მოდი დავბრძანდი. მოდი ყველასთან დასწრებით არ გვინდა. კარგი? მოდი მაშინ შიგნით შევიდეთ და იქ ვილაპარაკოთ. მოდი. შედი. სად არის? არ მოსულა? მალე მოვაზმაო. ეს რაღაცებია. როდის მოიტანეს? მართლა დარეკე? არა, არ დამირეკავს. ვითომ ტელეფონზე ვლაპარაკობდი. ნერვებისგან ვერაფერს მიხვდა. მოვიდა. ახლა მე შენ გაჩვენებ. ჩემს ცოლთან შენ არა? შენ? მოკრავ, გაიგე? ასე გაჩერდი. შენ ცოლთან რა საქმე მაქვს, დაწმარდი. ეს შენ არ დაგიწერია? ჩემ ცოლს სიყვარულის წერილი შენ არ მიწერე? მოკრავ. ასე, შენ რა ავადმყოფი ხარ? რა წერილი, რა ცოლი? მოიცადე. აი ჩემი ნაწერი. აბა დააკვირდი. გავს? ავადმყოფო. ანუ შენ არ ხარ. ო, მე არ ვარ. სულ გაგიჟებულ ხარ ძმაო. ამის მერე საქონელი ვისგანაც გინდა იმისგან აიღე. ის თუ არა აბა ვინ? ვიპოვი ჰიკმეთ. წადი ჰიკმეთ. მიდი. ანუ შენი ყოფილი ცოლის ბალის გადახდა სიტყვენ არა? ო, ასეა ძმაო. მაგრამ თავარია, თუ ლაიმ არ გაიგოს და არც არავინ არ გაიგოს. ო, მართალია, კაფეში მოდიან, სტუმრებს აწუხებენ. შენთან მოსვლის გარდა სხვა ვეღარაფერი მოვიფიქრე. სწორად გააკეთე. გავერკვევით, ამაზე არ იდარდო. დღეს საღამოს ახმედთან ერთად შენთან მოვალთ. ასეთი ხალხისგან არ იცი რას უნდა ელოდო, მაგრამ პოლიციის ეშინიათ. არ იღალვა. რამდენიმე დღე თქვენთან ვივლით. მადლობა ძმაო ჯემილ. არა, რას ამბობ. მაშინ მე წავა, მიდი. ჰიკმეთ. თქვენთან მოვდივარ. დედამ თქვა, რომ სასამართლოში მოპასუხე იყავით. მინდოდა ეგრევე მოვსულიყავი, მაგრამ ვიფიქრე, რომ გონზე მოსვლა დაგჭირდებოდათ. როგორ ხარ? ყველაფერი კარგად არის. კარგად ვართ. ნამდვილად კარგად ხარ თუ რამე მოხდა? არა, ყველაფერი კარგად არის. მის მინემოზე ალბათ გიტარის აღება გინდოდა. მოგვიანებით მოხსენ კარგი, ჩანთებიც კი არ გაგვიხსნია. სახლშიც უწესრიგობაა. ჰიკმეთ, გიტარა შენ გქონდეს. უბრალოდ მინდოდა გამეგო როგორ ხარ? როგორც მხედავ, კარგად ვარ. რაღაცამ დაგვარად. კარგი. დროებით. შევხვდებით. ძვირფასებო გეყოფათ. 5 წუთში წვევით. კარგი და. მე ვარ. რაჰმეთ. აქ მოდი. რა იყო? რაღაცას ვიტყვი. გახსოვს გოგონა რომ ბაზრე მესახლი ჩვენ დაგვიტოვა. აღმოჩნდა რომ ასე არ არის. სახლი ბარიშმა იყიდა. ბარიშმა? ო, ბასრისგან. ეს როგორ? მეც ახლახანს გავიგე. და ვუთხარი რომ აქ იმ პირობით ვიცხოვრობ თუ იჯარას გადავეხდით. დღეს ავანსი ავიღე. თუ იმას დავუმატებთ რაც შენ გამოიმუშავე, ბარისს გავისტუმრებთ. მაგრამ ფული არ ამიღია დაო. რატომ? პრობლემა იყო და მეც
უბრალოდ წამოვედი. ღმერთო, ეს რომ ცოდნოდა ასე უფულოდ არ წამოვიდოდი. კარგი ძვირფასო, ახლა რას ვიზამთ? რა ხდება? იჯარის ფული გააქვს? რა თქმა უნდა მაქვს. ამდენი სიავე საიდან? ჩვენ ხომ არ ვიხდით? ეს დეიდას ბინაა. ის დრო წავიდა დედა. ახლა უკვე ვიხდით. ბასრიმ სახლი გაყიდა და ბარიშმა იყიდა. იჯარას არ ითხოვს, მაგრამ დას გადახდა უნდა და ის მართალია. ეს ის ბიჭი არ არის, ვინც მოგიტაცა. სახლი იყიდა? ერთი ნახეთ როგორი სიყვარულია. ასე არა, რას ბოდავ? ბოლომად ფული ჩამოხვედი. ჯობს მომცე და იჯარაზე გადავიხდით, ნუ თუ ხერს გაატანე. შტერი ხარ? შენგან ფული არ უნდა, რატომ გადავიხადოთ, იდიოტი ხარ? შეეშვი ამ ყველაფერს. ახლა ფულის შევნა არც ისეთი ადვილია. საიდან იცი როგორი შოვება? რა თქმა უნდა ვიცი. გეგონა კომბოსტოდან ძურებოდნენ? ამ ქვეყნად ვინ მოგავლინა? ვინ გზრდიდა ლოთი მამა? რა შენ? ხო მე, შენ გამზარდე? ყველა მე გაგზარდეთ. რა საკეთებ? ამის მერე დედად ჩამთვალე. დანარჩენით ტანსაცმელი იყიდე. რა საკეთებ? ეს რა საქციელია, როგორ ბედა? დედა შენი ვარ. რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ვერაფერს ვერ გააკეთებ, ფული აიღე. აიღე. დედობა ფულის მეშვეობით გინდა? გეყოფათ უკვე. აქ მომეცი. წავალ და ბარის მიცემ. ბრავო. რაჰმეთ ძვირფასო მოიცადე. რაჰმეთ. რაჰმეთ მოიცადე. არ მოვიცდი და რაჰმეთ მოიცადე. რაჰმეთ. ერთი ამას დამიხედეთ. აიღე. ერთი თვის იჯარა. ვერ გავიგე. მივეცი, კარგია? ფილის ეს რა ფულია? იჯარას ვერ ხედავ? შემოდი, ძალიან გთხოვ. მოდი ვილაპარაკოთ. მოდი შემოდი. რამდენიმე წუთით შემოდი. გითხარი, იჯარის ფულზე არ გიჩქარა. არაფერ შემჭირდება. გამომართვი. გადავიხდი, უკვე გითხარი, ნუ არევი. ხელოსნებით შენ დაიქირავე. ჩემს და-ძმებთან ერთად ჩემი ნებართვის გარეშე. ასე არ მინდა, ნუ ერევი. მოგეწონა? ახალი დივანი ვიყიდე. დასაჯდომად მოსახერხებელია. მთელი საყოფა ცხოვრება ტექნიკა და სარაცხი მანქანა ხურდაში. საწოლი მეორე ოთახშია. ორსართულიანიც ვიყიდე. ბავშვებს რომ მოეწონოთ. და რაც მთავარია, სამედიცინო ზობრუნდები. მე რა? რა მნიშვნელობა აქვს? ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს? მოიცადე ფილის. ფილის. ყველაფერი რაც მთის სახლში თქვი სიმართლეა. მიყვარხარ და არ დავნებდები. ამასთან დედა შენი დაბრუნდა. ჟემელი აღარ გჭირდება. ომასეა. ბარიში უკანასკნელად გეუბნები. ჩემი ოჯახისგან თავი შორს გეჭიროს. ჩემი ცხოვრებისგან, სახლისგან გასაგებია? ფილის. რამდენის გინდა იმდენი იყვირა. აღშფოთდი, გაჯიოტდი. არ მელაპარაკო, მაგრამ გთხოვ. ეს ბიჭი მოიშორე. ეს ის არ არის, ვინც გგონია. ახალი ტექნიკაა? ჯემილზე ცილის წამებით გინდა თავგზა ამიბნიო. ცილის წამება არ არის, სახიფათო ადამიანია. ამას მანქანების გამტაცებელი ამბობს? ეს ყველაფერი დამთავრდა. ცდილობ ახალი მომავლე ავაშენო. ყველაფერი სუფთა ფურცლიდან. შენ სუფთა ფურცლიდან დაიწყე, მე კი გადავფურცლე. ფილის, მომისმინე. ფილის. მოიცადე, ფილის. მოიცადე. ბარის წადის, სახლში მივდივარ. არ წავა. ვერ ხედავ რა ხდება. კვდები. ეს სახლი ამ ყველაფერს შენი გულისთვის ვაკეთებ. ნუ თუ ამ ყველაფერს შენ ვერ ხედავ.
თავი დაანებე. შენ ღამაყლდი. უსიამოვნებები გინდა? ო, ასეც არის. სახში წადი გავერკვევი ფილის. ერთი ამაში ხედე, თავი ვინ გონია? მე მისი ქმარი ვარ და არა შენ. ქმარი ვაკამდე ამბობს. ეთყობა ყველაფერი სერიოზულად მიიღე, გამოფხიზლდი. და ვარუჩივლე, ახლა კი არ გეშვება. ჯემილ, დაწყნარდი. ჯემილ, ნუ მაგიზიანებ და ახვი აქედან. სანამ ამ შუაღამის ასთავი არ გაგიტეხე. მე შენ კარგად ხარ? ფილის წადი, გავერკვევი. ხალხი გვიყურებს, ჭორები დაიწყება. არ ვაპირებ შეგიკითხო რა უნდა გავაკეთო. ფილის, ეთყობა ვერ შეამჩნი, ხალხი გვიყურებს. მაპატია ისევ გარცხვენასია? მე არა, შენი სირცხვილია. ახლა შენი. საკმარისია. ჯემილ, სახლში წადი. ანუ მე უნდა წავიდე არა? მე შენი ქმარი. რომელ ქმარზე ლაპარაკობ? ო, შენი ქმარი მე ვარ. ნუ თუ ის არ არის. ხო, ის არის. ქორწილიდან მოიტაცა. მათთან ყოველთვის სკანდალია, მუდმივად. კარგი, ერთად წავიდეთ. რა? შირა გაგიჟდი? მოდი. ფილის, ვერაფერს გავაკეთებ. მიდით დაიშალეთ. დაიშალეთ, რა ვერ გაიგეთ. ფელისი ხელიდან გაგვეცა. ნახე, გაუზრდელი. ასავ ცდილობდი. ის კი? კარგი, რა დედა გეყოფა. რა მეყოფა? მამცირებს. მე კი გავჩუმდე? მის სიტყვებში ასეთი რა ნახე. სახეში ფული შეაყარე. მე რა რომ შევაყარე? ამაში ისეთი რა არის? მშობლების გვერდით პირსაც კი ვერ ვაღებდით. დედამისი ვარ. ჩემთან ლაპარაკი ისწავლოს. დედის ნახვას მიჩეული არ არის. იქნებ ასე ამიტომაც მოიქცა. რა გაგებით? შენც მადანაშაულებ? დედა რა დადანაშაულება, ყველაფერს რატომ აზვიადებ? მივხვდი როგორც ფელის არჩენ მოგწონ ვარ. ჩემი დედება არჩენ მოგწონს. ეს ფელის მე შეგაგულიანად ასია? დედა, თქვენ? თქვენც მადანაშაულებთ? გადაწყვიტეთ, ან თქვენი და ან მე. დედა ეს რა ლაპარაკია? ბავშვებს ამას როგორ ეკითხები? ბავშვებმა ნორმალურად რატომ ვერ უნდა იცხოვრონ? ვიღაც რატომ უნდა ამორჩიონ? შესანიშნავია. შვენიერია. ანუ ყველა ჩემი მცდელობა ფუჭია, ასია? უმადურებო. დედა ბავშვებს ნოყვირი. და საერთოდ ჩვენთვის რა გაგიკეთებია? რა გიკეთებია? ორი დღეს არ გასულა და გაკეთებულზე ყვირი? რა გაგიკეთებია? დედა, გაგვიხარდა რომ დაბრუნდი, მაგრამ ჩვენი და ჩვენი სულია. ჯერ არ დაწოლილ ხართ? ეს ბრაბო უკვე მომბეზრდა. ქუჩაში საბრაბოა? ყველგან ეს ხალხი, ყველგან. სამსახურის პოვნის მაგივრად წახვედი და დალიე? შუქრან. ისევ საიდან გამოჩემდი? მოხოდი და ჩვენი სიმშვიდე დაარღვია. ის ძველი შუქრანი მენატრება. ადრე უფრო მხიარული იყავი. ახლა მოხოდი და მასწავლებელივით გაკანებ. უკვე მომბეზრდა. მომბეზრდი. ნორმალურად ილაპარაკე. მაპატია მასწავლებელო. ბოლო მათ ფულით მოხვედი და ბატონ ფიქრის 100 ლირას კი არ მიეცი. როგორ არ სხვენია შუქრან? როგორ არ სხვენია? ასეთი რაღაცები ხდება, შენ კი სახლში ბოლოს მოდიხარ. რა ხდება?
ოთახში შედი. არ ღირს. არც ერთი თქვენგანი ამად არ ღირს. კიდევ ეს მომცეს. წამლები არ მჭირდება. დამდა დედა მეჩხუბეს. მერე მამა მოვიდა. ახლა ერთმანეთს დაეტაკნენ. შენ რა გაგჭირს? ყურადღებას რომ მომაქცევ. არა, მედი მოყევი, აბა რა მოხდა? მედი მომიყევი. ასილმა ისრასცემა. ჩემი წერილი ნახა. მართლა? იცის რომ შენია? არა. ისრამ არ უთხრა. ძმაო, გოგოს სახე სულ ლურჯი ქონდა. და ეს ყველაფერი ჩემს გამო. კარგი მორჩა. ნაწყნარდი. რაც იყო. ჰიკმეტ რა. ამ ამბოში როგორ გაიხლართე? ისე ეს ყველაფერი ისრას ბრალის არის. ამ წერილს რატომ ინახავდა? მომისმენე? ასე მის შენზე ხომ არ ფიქრობს? არა ძმაო. სხვაც არის. ერთი ბრიყვი მომწოდებელია, ეჭვიანობს და ცემა. მე კი ამ ყველაფერს სხვარივით უყურებდი. რა უნდა მექნა? კარგი. შენს თავზე აღება არც კი გაბედო, კარგი? და მაღაზიაში საერთოდ ნუ წახვალ. თორემ ეს საქმე ძალიან ღრმად წავა. ისედაც უამრავი პრობლემა გვაქვს. ეს თემა დახურა. ხომ გაიგე? შენი თავის ქნევები ვიცი, კიდევ რა გინდა? ეს ის რა მოიგდე თავიდან და ამ საქმეს შეეშვი. ორივესთვის ასე აჯობებს. როგორ შევეშვა ძმაო? ნუ თუ ღილა კი არსებობს, რომელსაც დააწვევი და ყველაფერი მორჩება. ეს სიყვარულია ძმაო. მეგობარო, შენ რა მართლა იდიოტი ხარ? მუზი შენთვის რას აღარ აკეთებს? შენ კი აქამდე ის რა სიყვარულზე მელაპარაკები. მუზი რა შუაშია? წყვილები ხომ არ ვართ? ერთმანეთს როგორც წყვილს ისე არ განვიხილავთ. და მუზი ასეთი განზრახვით არ გიყურებს? გოგო პირდაპირ თვალებში შემოგცეცინებს. არა, ნუ აზვიადებ ძმაო. რომს მეყუროს, მარე რა? ვერაფერს ვიზამ. შენთვის მე მიფურთხებია. მოვედით უკვე, დაბრუნდით თუ გინდა. მეზობლებმა რომ არ ილაყბონ. ფილი, საერთოდ მე უნდა გაცილებდე და არა შენ. ასე დაბრუნდები? მადლობა. ჯობს ხელი ეკიმ საჩვენო. არა, არაფერი არ არის. უბრალოდ ისე არ მოვატრიალე. ფილის. ეს რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს? ღამე მშვიდობის, ჯემილ. საყვარელო, სად იყავი? ვღელავდი, ტელეფონიც გამორთული გაქვს. მაღაზი에 განძლებს გამოვაღწია. ტელეფონიც დამიჯდა. კარგი, ცოტა ხანს ჩამოჯექი, მომენატრე. არა, წამოწევი, თავი მისკდება. ასეთ დროს? ძალიან დავიღალა, წავედი. ბავშვზე რაც უფრო მეც ლაპარაკობ, მით უფრო გამირბის. ჩემს მიმართ განელდა. დედა. დედა.
დედა, დედა, რა გინდა ქერას? არაფერი არ მინდა, ადექი ვისაუზმოთ. არ მინდა თავი დამანებე. დედა უკვე გვიანია, ადექი. შემეშვი. კარგი. Kiraz. ქერას, გისმენდა? Ablacığım bak. გვიან დაძინებას და ადგომას მორჩი სკოლა გაქვს. Okul başlıyor. კარგი და. დაჯექი. დილამშვიდობის მენიალებოლებო. დილამშვიდობის. ისმო. Babam bağlı. მამამ და კოკა. Oğlum onun işi ასეთი სამსახური აქვს. შეეშვით ეძინოს. Hadi hemen. კვერცხი მოამზადე, ჭამეთ. Kiraz. ქერას, Annem uyuyor mu? დედას ისევ ძინავს? მოწყენილი რატომ ხარ? გაღვიძება ვცადე, მაგრამ გამომაგდა. Ablacığım o şey ya. ძვირფასო უბრალოდ დაიღალა. Yorgun ხონდა diye. გაბრაზდა. Uyku arası kızmış. ჩემზეც ბრაზდება. Bana kızgın ya. დაო ძალიან გემრიელია. შეგერგოს. მასთან შევალ და უხედავ. დედა, არ მაძინებ რა გინდა? შენ სამყელავ. მოდი ერთად გავიდეთ. სანამ საჭმელი არ დაუმთავრებიათ. მერე რა? შემეშვი ავად ვარ, უნდა დავიძინო. ავად ხარ? წამლებს მოგიტან. არ მინდა ქერას თავი დამანებე. კარგი. გაღვიძება ვცადე, მაგრამ ამბობს ავად ვარო. Ha iyi. კარგი, Gripten ალბათ გრიპია. მიდი, ჩაი მომიტანე. İsmacığım sen ის მოწესრიგში ხარ? კარგად ვარ. Aferin sana. ოჩახ. უთხოვე და მოგცემთ. Efendim. გისმენთ? Filiz ფელის გამარჯობა. რეიხანი ვარ. ბავშვების საქმეთ არწმუნებული. გამარჯობა თქალბატონო რეიხან. მოხდა რამე? არ იღავო. არაფერი არ მომხდარა. მიხარია რომ დედა შენი დაბრუნდა. Çok sevindim. შესახსენებლად დავრეკე. Hem de კიდევ ერთი სიახლეა. yani მისმინე ფელის. წესებით ასეთი ინფორმაცია არ მიეწოდება, მაგრამ იმის გამო რომ შემიყვარდი, გადავწყვიტე გამეფრთხილებინე. პირველი შემოწმება დღეს საღამოს იქნება. დღეს? დღეს დაკავებულები ვართ, გადატანა არ შეიძლება. სპონტანური შემოწმება. yani ანუ თითქოს sen არ იცი. bilmiyorsun, ben de თითქოს არც დამირეკავს. კარგი. Tamam. დიდი მადლობა ქალბატონო რეიხან. მადლობელი ვარ. önemli. არაფერს ფელის. წარმატებები. მადლობა. დღეს საღამოს შემოწმება იქნება. საღამოს დედას წამალს მივცემ. ორკვირაში არ უნდა ყოფილიყო? მე მძინავს, ეს კიდევ რა არის? აბა რა, სიმშვიდე არ დაირღვიო. არიდირო, არიდირო. შემოწმება. ო, ისმო, შემოწმება. Anne. დედა, კიდევ რა გინდათ? Ya hastayım. ავად ყოფილ ხარ, წამალი მოგიტანე. წამალი არ მინდა დავიძინებ. Anne. დედა, Kalkman უნდა lazım. ადგე. Denetime საღამოს შემოწმება იქნება. თავი დამანებე შემეშვი. Ya anne bak. დედა მომისმინე. Dünkü თუ ეს ჩვენი კამათის გამოა, მაშინ ასე ნუ გააკეთებ. Çocuklar გამოკეთდი, ბავშვებისთვის თავი ხელში აიყვანე. Biz git ფელის შემეშვი ვიძინებ.
კარგი. დაიძინე. იქნებ მოგიხდეს. კარადაზე გრიპის წამალია დალიე. ინებე ძმაო, მადლობა. ტუფან, ბარიშ, იოლის ამუშავე. რაღაცას გითხრა. ელექტრიკი მჭირდება, ელექტროობა გამეთიშა. არა და ყავს კუჩის დასაწყისია. ამ საქმეში კარგია. გამგლავდება, რა თქმა უნდა. კარგი საღამოშეული. ტუფან. ძალიან გვაწყენინე. გაგაფრთხილეთ. ცოდვა აღარ მადევს. შვიდად ძმაო, შვიდად. 2 საათში მოდით და ფულს დაგახვედრებთ. აი თორმე როგორ. აზრზე მოსულ ხარ. მანამდე ჯიუტობდე ტუფან. 2 საათში შევხვდებით. კარგი. რაღაცას ვეკითხავ. იარაღის ამოღებას ცდილობდა თუ მომეჩვენა? პიცა უკვე დაგინახავს. რას ლაპარაკობ, ეს ხალხი ვინ არის? ომიცი ერთი ქალი მყავდა. ხოდა ვერ ვეყრები. მათი ვალი დაიდო. ესენი ჩემგან ითხოვენ. რას ამბობ? მეორე დღეა მოდიან, ჩემგან ითხოვენ. გაუშვი, ეს საქმე გაგრძელდა. ძმაო, ასე როგორ შეიძლება? ისაყვები თითქოს არაფერია. რამდენი უნდა? იმდენი რომ მიცემა არ შემიძლია. მაგრამ ჯემერს ველაპარაკე. საღამოსთვის მოვა. ერთი ამ საქმეს შეხედეთ. მისმინე ჯემილ, როგორ ხარ? კარგად ძმაო, ესმა უნდა კითხო. მადლობა. ისინი ისე მოვიდნენ და გავუშვი. მალე დაბრუნდებიან. 2 საათში რომ იცოდე. კარგი, კარგი. 2 საათში მოვალ, ამაზე არ იღალო. ისედაც მორიგეობა მოქვს. მადლობა, ჯანზე იყავი. შვილო ისევ მიდიხარ? შენი სახის ყურება 60 დღეა. დღეს ღამე მორიგეო, ფარდამელადო. ადრე დაწიქი, კარგი? ისევ მარტო ვარ? ქალბატონი რძალიც არ არის. დედა, გოგო მოვიდა ხელზე გეამბორა მოგიბოდიშა. რაღაცად რომ მათთან იქნება. ასეა საჭირო. მოითმინა, მისი მოსვლა რატომ დაიჟინა? რას ყვები შვილო? მთელი მეზობლობა ამაზე ჭორაობს. ფიქრობ არავინ იცის? ეს გოგო ყოფილ საქმროსთან ისევ წავიდა. დაინახეს მისი სახლიდან როგორ გამოდიოდა. იქ ვიყავი, ფილისთან ერთად ვიყავი, არის დარდო. მეზობლებს არ დაუნახავთ. მაგრამ ფილისის ბრალი არ არის. შეაწუხა, როგორღაც მოვაგვარებთ. რას ამბობ? შენ რა ბავშვს ატყუებ? თუ შენი ცოლი დღეს ამ სახლში არ მოვა, მაშინ ფეხსაც ვეღარ შემოდგამს. აი აქ დავწერ. გასაგებია? აი აქ, რაც არ უნდა ილაპარაკო, არ გაპატიებ. სახლში არ შემოუშვებ. გაყრით, საკმარისია უკვე. ფელის. ნახე, წვნიანი და ორწყობილა გავაკეთე. თულაი, დიდი მადლობა. არაფერს, ორწუთიანი საქმეა. მადლობა ღმერთს იმ რეიხანმა თუ რა ქვია გაგვაფრთხილა. არ თქვა ნამდვილად. მამა, კარგი რა? აბა მიდი ჩასმולה და მზად ვარ. ჩემი ლუდი სად არის? რა ლუდი, ჯერ შემოწმება, ლუდი მერე. დედას გარდა ყველა აქ ვართ. წავალ, გავაღვიძებ. დედა. დედა. დედა უნდა ადგე, მალე შესამოწმებლად მოვლენ. ადაკი პირი დაიბანე. შემეშვი. მე თვითონ. ავადმყოფობის დრო იპოვა. ეს ხომ ავადმყოფობაა. ფელისე, შენ გააკეთე, კარგი? მოიცადე. აბა თქვენ იცით, მე გავრბი ვარ. წარმატებები. მადლობა დაოთულაი. შევხვდებით, ძმაო ფიქრი.
Tufani მომიკითხე. როგორც მიბრძანებ. არ შეეხოთ. გაიგონე? Piko, იცოდე? კარგი დაო. აბა დროებით, გაგაცილებ. გამარჯობა ბრძალო. გამარჯობა ჯემილ. შეგვიძლია რომ ვილაპარაკოთ. მნიშვნელოვანია. შეგვიძლია, მაგრამ ბავშვებთან დაკავშირებით საღამოს შემოწმება იქნება. ჩავიცმევ და გამოვალ. კარგი. თქვი? მისვენე ფილის, ეს საკითხი პრობლემურია, ვიცი, მაგრამ მეც პრობლემური სიტუაცია მაქვს. დღეს დედასთან ისე ვილაპარაკეთ, გონი მართლა დარდობს. არა, ვიცი, დღეს შემოწმებაა, მაგრამ ხვალ ჩვენთან უნდა მოხვიდე. ვერ გავიგე რისთვის? იმისთვის, რომ დარჩე ფილის. ეს ხომ უკვე განვიხილეთ. არ მეგონა ყველაფერი ასე თუ იქნებოდა. ბოლოს და ბოლოს დავქორწინდით. ჩემთან უნდა იყო, ჩემი ცოლი ხარ. ჯემილ, ერთი წუთით. აქ რაღაც გაუგებრობაა. ბავშვების გამოსაყვანად დავქორწინდით. ეს ფორმალური ქორწინება იყო. ეს მე ვიცი, მაგრამ დედა შემახო არ იცის. ეს ხომ არ იცის. მესმის, მაგრამ მაპატიე, მაგრამ ეს შეუძლებელია. იცის რომ გუშინ ბარისთან ეყავი, მეზობლებმა შეაწვეთეს. აღარ ვიცი როგორ მოვატყუო. მეც დაშლილი და განაწყენებული ვარ. გესმის ჩემი, დავქორწინდით და ყველა მგონახა. ყველა ცოლ-ქმრად ვთვლის, ჩემთან უნდა იყო. არა, ეს შეუძლებელია, დაივიწყე. ყველაფერს მივხვდი. კარგი, დედა შენი დაბრუნდა რა? დედა შენი მოვიდა, მეურვეობა დაიბრუნა. სასამართლო მე საქმე გადაწყვიტა. მე კი აღარ ხჭირდები. და რადგან აღარ ხჭირდები, მაგდებ. ოჯახ ფილის. კარგად გამომიყენე. არ გეხმარება, შენი დათრევა უნდა. ახალი ტაქტიკა, ჯემილზე ცილის წამებით თავგზაამიბნიო. ცილის წამება არ არის, საშიში კაცია. ჯემილ მგონი? ჩვენ ქორწინებას სხვადასხვაგვარად ვუყურებთ. ანუ, ასე არ შეიძლება. რთულ მდგომარეობაში ჩაგაყენე, ეს მესმის. მოდი ქორწინების თემა კარგად მოვიფიქროთ. ვერ გავიგე, მხედველობაში რა გაქვს. მოდი გავიყაროთ. ფილის. მართლა დიდი მადლობა. დამეხმარე, მადლობელი ვარ. მაპატიე, რთულ მდგომარეობაში რომ ჩაგაყენე. კიდევ ერთხელ მადლობა. მეგობრებო, დღეს ადრე ვიკეტებით. თხოთ გაბრძანდეთ, საქმეები გვაქვს. კარგი საღამო. მიდი იუსუფ, დროებით. მიდი მეგობარო, მიდი ბედნიერად. მადლობა. სალამი ჯემილ. ეს აქ რას აკეთებს? მადლობა მას, დასახმარებლად დარჩა. აბა მე რაღაცა დამიძახეთ უკან. თქვენ მოაგვარეთ. წესრიგსაც თქვენ მემიხედეთ. ჯემილ, ერთი წუთი, ჯემილ, გამეშვი. ძმაო. გაიმარჯვე. გასაგებია, გაიმარჯვე. ჯემილ. რა თქვა? მე რა ვიცი, ძმაო.
ძმაო, რა შეესაქმე? განყოფილებაში წადი. რა განყოფილება მორიგეობაზე ვართ. განყოფილებაში მეთქი კომისარს დაველაპარაკები და მერე მოვალთ. თქვენც იპოვეთ რა ჩხუბის დრო. ასაღელებლად და სარღერს. დეჯექი და დაწყნარდი. გამშვიდდი. Allah'ım ya. Cemil, Ne oluyor? რა შეესაქმე? Amin. კომისარო, Ben სტამბულს გარეთ მინდა გადაყვანა. ეს საიდან მოიტანე, ჯემილ? და შეიძლება შევჭამოთ. Evet evet iyi. ო, ჭამეთ. Akşam gelecek. ისე მოვიქცეთ, თითქოს არაფერი არ ვიცით. Diğerlerini დანარჩენებსაც გადაუღეთ. მიდით. çaylarını თქვენ ჩაი აიღეთ. კიდევ რა ჩაი? Baba bir akşam... მამა ერთხელ მაინც საღამოს ნორმალურად ჩაი დალია, ხომ არ მოკვდები? Ölür müsün ya? Anne. დედა, ჩაის დალევ? არა, არ მინდა. და წამალი რომელიც გამოუწერეს დალია? Ne bileyim. არ ვიცი, რაღაც მივეცი. ალბათ დალია. ასეა? დალევდა ალბათ. Bana bak doğal. მოდით ბუნებრივად. რაღაც დაიკავეთ. იქნებ ფეხები გავშალო. არ შეიძლება ნოსყლელობ, ფეხები დაუშვი. ჯობია წამოწე. საჭმლესთებში აიღეთ. მამა არ დაწვე, არ დაწვე. ამბობ რომ ბუნებრივადო. Öyle doğal. ამდენადაც არა. Al kurabiyenin ismi. ის მორცობილ აიღე. ორცხობილა შეჭამოს. აი ისმო, ჭამე, მიდი. გამარჯობა. გამარჯობა. ბავშვთა დაცვის განყოფილებიდან ვარ, შემოწმებაზე. ფსიქოლოგი ნევაზ დემირი ვარ. ეს ჩემი კოლეგები არიან. ტარიკ ილმაზი და ელმაზ სეთიროღო. გამარჯობა. Biz siz ორი კვირის შემდეგ გელოდებოდით. bekliyorduk ama. თქვენი სტუმრები სულ რაღაც ნახევარი საათით ვიქნებით. არ იღელვოთ. Sağ olun. მადლობა. Buyurun. შემოგბრძანდით. მადლობა. შემოგბრძანდით. გამოგართმევთ. Ye bakalım. საღამოშვიდობის. გამარჯობა. საღამომშვიდობის გამარჯობა. გამარჯობა პატარა ქალბატონო. გამარჯობა, როგორ ხართ? Siz şöyle მობრძანდით, დაბრძანდით. მოდი ისმო, წამოდი. Hoppa ismi. babacığım. მამა, ბავშვთა დაცვის განყოფილებიდან მოვიდნენ. Ondan gelmişler. ო, კეთილი იყოს თქვენი მოსვლა, როგორ ხართ? იმედი მაქვს კარგად. კარგად, თქვენ როგორ ხართ? მადლობა ღმერთს ჩვენს კარგად. გამარჯობა, კეთილი იყოს. რამეს ხომ არ ინებებთ? ჩაი დავისხით, ყოველთვის ამ დროს ვსვამთ ხოლმე. დამ კი დილიდან გააკეთა. Ay öyle mi? ო, რა კარგია. Biz de მაშინ ჩაის თქვენთან ერთად დავლებთ. oluruz o zaman. ქერასი ჯექი მე დავასხამ. დედა თქვენი, ქალბატონი შუქრანი, დღეს სახლში არ არის? როგორ არა? Banyoda ჩხაფშია. üstünüze afiyet. უკაცრავად ცოტა ავად მყოფობს და საბანად შევიდა. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვით. Buyurun. ინებეთ. დიდი მადლობა. ინებეთ. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვით. წავალ დედას დავხედავ. Anne. დედა, Anne. დედა, Rahmet. რახმად, კარი ჩაიკეტა. შეგიძლია შეხედო. ისევ შეიკეტა? კარი ყოველთვის იკეტება. როგორც ხელოსანი ყოველთვის მევაღებ. Açıyorum ailenin tamircisiyim ben. ისმო, გადადი. Şöyle. მიდი. Dur bir omuz atayım. მოიცა მოვაწვევი.
დედა. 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 რომელი საათია? ალბათ აღარ მოვლენ. წავიდეთ. შენ იცი რომ ჩემთვის სულ ერთია. წავიდეთ. მოვიდნენ ძმაო. შვიდად. დროულად მოვიდნენ. შვიდად. Akşamlar. საღამომშვიდობის. Tufan. Tufan. Bu ne güzel. რა სასიამოვნო შეხვედრაა. Selamünaleyküm. გამარჯობა ძმაო. Eyvallah. Evet. მაშასე. Sade de მოდი თემაზე გადავიდეთ. alayım paramı. ფულს ავიღებ. Ya მოსვლა საღამოს გთხოვეთ, მაგრამ yani ვერ მიშოვა. Ne demek lan? ეს რას ნიშნავს? ya ფული უნდა მიმეღო. oradan para არ bekliyorum. შემომივიდა, მაგრამ მკვირდები. Ama söz Al, vermem, ყველაფერს yardım მომაგვარებ. ederim yani. Lan sen ben შენ რა დამცინი? ახლა მე მომისმენი, შეჩერდი, დაწყნარდი, შვიდად. დაწყნარდი, შვიდად. Sakin ol. შვიდად. Sakin ol. Dışarı kolu çene. ქუჩა დაათვალიერეთ. აქ არეულობა იქნება, რაც არის ყველაფერი დაამტვრიეთ. დაწყნარდი. ეს ჩემი შეცდომა, კარგი, არ მომიახლოვდე. კარგი. ჩემი ფული სად არის? ვალ ყველაფერს მოგცემ, გვირდები. შემომხედე, მე დამელაპარაკე. ვალ მოგცემს. პრობლემა არ არის, კარგი?